Ghecea da Irpenis, oret am khalakebshi nakhes sakutari tvalit kartoma deputatebma omis sisastike gadases ukrainel khalk sakartvelos bulitadi mkhardachera aghtovaneba ukraineli meomrebis simamatsit da utkhres rom chvenis khalkhi vart visats akhla qveloze uket esmis ras gznoben ukrainelebi shalva papuashvilis khamtsvanelobit parlamentis mravalpartiuli delegatsiis vizits ukrainashi gansakutrebuli datvirta khonda qvela khvteboda rom radikaluri opozitsiis khangzlivis spekulatsiis da intrigebis შემდეგ ორი ქვეყნის სპიკერების შეხვედრაზე ბევრი რამ იყო დამოკიდებული და ეს განსაკუთრებული მისია ღირსეულად შესრულდა. Ხოლო დიდი ცინიზმით აიხსნება ის, რომ ნაცმოძრაობა, რომელიც ხელისუფლებას უკრაინაში არ ჩასვლის გამო აკრიტიკებდა, ახლა პრეტენზიას გამოთქვამს, რომ დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით მხოლოდ რადა სპიკერს შეხვდა, ანუ უშუალოდ კოლეგას, რომელმაც შალვა პაპუაშვილი მიიწვია სამშობლოში და არ შეხვდა პრეზიდენტს, პრემიერს და რასთავარია, არ შეხვდა დავით არახამიას, იმ არახამიას, რომელმაც რუსულ ენაზე გამოგვიცხადა მწვენია, რომ ქართველი ვარო. მოხერხდა თუ არა გაუგებრობების გადალახვა და ხალხის გზავნილის სწორად ჩატანა კიევში? აი ამ კითხვაზე საუკეთესო პასუხი თავად რუსლან სტეფანჩუკის სიტყვებია, რომელიც რადა სპიკერმა ქართული დელეგაციის გამომგზავრების შემდეგ გამოაქვეყნა. მადლობა სტუმრობისთვის, ჩემო ძვირფასო მეგობარო, ასე მიმართავს ის ქართველ კოლეგას და შემდეგ განაგრძობს დიდი მადლობა დიდებულ ქართველ ხალხს უკრაინიდან. Განსაკუთრებული პატივია, რომ მასპინძლობთ საქართველოდან პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილს და საპარლამენტო დელეგაციას. მოხარული ვარ, რომ ბატონი შალვა პაპუაშვილი დაგვთანხმდა დელეგაციით აქ ჩამოსულიყო. გვქონდა შესაძლებლობა რიგ საკითხებზე გვესაუბრა. მხედველობაში მაქვს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები, რომლებიც ასე მნიშვნელოვანია. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ ქართველ დებს და ძმებს, რომლებმაც ომის გამო წამოსულ ათასობით უკრაინელ საცხოვრებელი მისცეს. მინდა მადლიერება გამოუხადო ჩემი ქართველი კოლეგების მიმართ, მათი მუდმივი მხარდაჭერისთვის საერთაშორისო ასპარეზზე და მხარდაჭერისთვის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. მადლობა მათ, რომ ხმას აძლევენ ჩვენ სასარგებლოდ. ასახება შალვა პაპუაშვილის შეფასებას ჩვენ მას რამდენიმე წუთში მოვისმენთ. პარლამენტის თავმჯდომარე სტუდიაში შემოგვიერთდება და მოგვიყვება რა ნახა უკრაინაში და რაზე ისაუბრა მან კოლეგასთან. Ამასობაში კი ნაციონალური მოძრაობის პარტიზანული მისია სახელად დავეწიოთ და ჩავასწროთ კიევში ოცნება წარუმატებელი აღმოჩნდა. რადიკალთა პარტიის გარბენი ისეთივე შეუმჩნეველი დარჩებოდა, როგორც ნიკა მელიას არსებობა ბოლო თვეებში, რომ არა ერთი დეტალი. უკრაინაში სააკაშვილის თანაგუნდელებთან ერთად ექსპრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილიც გაიპარა. აი მარგველაშვილის ახალი პოლიტიკური ვექტორი და ღიად გამოცხადებული მოკავშირეები უკვე საინტერესო თემა გახდა, თუმცა ეს ამბის ნაწილია, როგორც ინტერნეტ გამოცემები წერენ, გზა თბილისიდან კიევამდე ლარნაკას გავლით იყო, იქ სადაც დავით კეზერაშვილი ცხოვრობს. კვიპროსში ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებელი პოლიტიკურ საკითხებს განიხილავდა, როგორც ინტერნეტ გამომცემა Prime Time წერს, თუმცა სხვა დეტალები არ საჯაროვდება, მაგრამ ჩვენ გავიგეთ მნიშვნელოვანი ამბავი, რომ მარგველაშვილმა კიევში ნაცმოძრაობასთან ერთად წასასვლელად კურთხევა მიხეილ სააკაშვილს თხოვა. Георги Майнц, როგორ მოხდა საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი ამ გაუგებრობაში? ძალით გაიტაცეს თუ ნებით გაყვან კონსპირაციულ დესანტს? ამაზე გიორგი მარგველაშვილი სხვა შეს თავად ლაპარაკობს ძალიან ცლად და შფაგონებით. ირკვევა, რომ გადაწყვეტილება მართლაც მარტოს არ მიუღია უკრაინაში წასვლა. მისი და სააკაშვილის ერთობლივი სურვილი იყო. მარგველაშვილი უკრაინაში სააკაშვილს წარმოადგენს, ის იგივე მიშა, ანუ ყოფილი პრეზიდენტის გარდასახვის საოცარ უნარზე მისგანვე ბევრი ხსმენია და ახლაც როგორც ჩანს მეოთხე სწორედ აი რთულ ტექნიკას იყენებს. კიდე უფრო დიდი ინტრიგა შიდა საპრეზიდენტო ხაზის არსებობას უკავშირდება. აი ამ ბუნდოვანი, შეიძლება ითქვას მისტიკური ცნებით, თავად მარგველაშვილს თუ დაუჯერებთ, აღინიშნება კავშირი მესამე და მეოთხე პრეზიდენტებს შორის. ჩვენ უკრაინაში ჩამოვედით იმისთვის, რომ ქართველი ხალხის ძალიან ესეთი ყველა ფაქტიურად საქართველოს მოქალაქის სურვილი ავასრულოთ, რომ მაღალი დონის წარმომადგენლობა იყოს წარმოდგენილი უკრაინაში. იგივე ემოცია ჰქონდა პრეზიდენტ სააკაშვილს და ჩვენ ერთობლივად გადავწყვიტეთ, რომ აქ წამოსულიყავით და გვეჩვენებინა უკრაინელი ხალხისთვის, რომ პრეზიდენტები ვდგევართ უკრაინელი ხალხის გვერდით. ამ კომენტარის შემდეგ, რომ მარგველაშვილი სააკაშვილის ემოციებმა აღელვა და უკრაინაში გაეგზავნა, ოპოზიციის რადიკალური ფლანგიც კი გააოცა. მე არ ვიცი სააკაშვილთან შეთანხმება რატომ დასჭირდა ამ ამბავს, ეგ ბოლომდე არ მესმისო გიგაბოკერიამ თქვა. გაპარულან ამ სიტყვაში ჩაატია მთელი ცინიზმი დავით ბერძენიშვილმა და დაამატა, რომ მარგველაშვილის უჩუმრად ჩასვლა მინიმუმ უხერხულობას შექმნის.
Nu, nacmozdraobis da Margolashvilis es akhali romani, chumat gaparva Ukrainashi, martlats ara aris es te dakhvetsili magali kharisqis dramaturgi, amitom ver gusaqvedurebt mtavrobis metaurs, romelis pirdapir ambobs rom saertot ara interesebs provokatorebis gegmebi da mogzauroba. Premieris azrit, martlats mishnelovani da mtavari satkmeli is aris rom meore fronti sakartveloshi ar ikneba. Ar mai interesebs vinsat zavida romeli nacmozdraobis provokatori vinras agetrebs da vinras atsqadebs es ara chem sainteres me chuens khals unda velaparako ai am sagitvos romelits chuen gvainteresebs omis partias da omis msurvelebs minda utkhra shemdegi rom meore fronti kveqanashi ar ikneba kide minda utkhra chuens mosakhleoba chuens khals minda utkhra rom is damangreveli shedegebi rats moitana avgustos omma omebma 90-ian tslebshi machori samokhalkoma ეს აღარ განმეორდება მეგობრებო. ჩვენი მთავრობა არის პასუხისმგებლიანი მთავრობა. მე პირველ რიგში პასუხს ვაგებ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე და მშვიდობაზე. თითოეულ მოქალაქეს, მათ შორის თქვენ უსაფრთხოებაზე. ამიტომ ეხა ომის პარტია, მოღალატების პარტია, რას გადაწყვეტს, ვისაც ძალა ეს არის ჩვენ საინტერესო. Naționalul მოძრაობის teleideologma Nica Guaramian care gădățuita rom Melias მსგავსად თავი გაეხსენებინა საზოგადოებისთვის ახალი სამიზნეერჩია და ამერიკის ელჩთა უპირისპირდა რომელმაც თქვა რომ პარლამენტის სპიკერის უკრაინაში ვიზიტი დადებითი ამბავია და გაუგებრობის რომელიც ზოგჯერ ხდება მედიის გამო ზოგჯერ პირისპირ საუბრის უქოლობის გამო გადაჭრის საუკეთესო გზა არის პირისპირ საუბარი ეს ფრაზა Guaramian კელი დეგნანზე თავდასხმის საბაბად გამოიყენა ელჩი ჯერ მედიაზე თავდასხმის სამახალი ლად გამოაცხადა, შემდეგ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვების მომხრედ და ბოლოს განმარტებები მოსთხოვა. თუმცა დაავიწყდა, რომ ამერიკის ელჩს სააკაშვილი კერა ამერიკის პრეზიდენტი ნიშნავს და განმარტებებს Guaramias არავინ ჩააბარებს. Დღეს სამხედრო პატივით დაკრძალეს უკრაინაში დაღუპული ქართველი მებრძოლი ნიკოლო შანავა, რომელიც ძიმე შეტაკებაში მონაწილეობდა ქალაქ იზიუმის მახლობლად. ეს ხარკოვის ოლქია. მისი თანამებრძოლი დავით მენაბდიშვილი ასევე სამხედრო პატივით გუნდში მიაბარეს მიწას. ოთხშაბათს ან ხუთშაბათს ჩამოასვენებენ სამ ქართველ მეომარს უკრაინაში. საქართველოს საელჩოში ამბობენ, რომ დაღუპულთა სამოქალაქო პანაშვიდი ხვალ კიევში გაიმართება, სად და რა ვითარებაში დაიღუპნენ მებრძოლები. ეს ინფორმაცია ჯერჯერობით დაზუსტებული არ არის ახლა საელჩო საჭირო დოკუმენტაციაზე ფორმალობებზე მუშაობს რომ ცხედრები სამშობლოში დროულად გადმოასვენონ. Შიდა და გარე ფრონტზე ძაგებული თამაშის შემდეგ ნაციონალურმა მოძრაობამ რადიკალიზმის ძველი სახელმძღვანელო გადაშალა და ისევ პარლამენტიდან გასვლაზე მსჯელობენ. პოზიციებს ღია დაფიქსირებენ ამ საკითხებზე, მათ შორის სოციალურ ქსელებშიც კი. სააკაშვილის მრავალგზის მოწოდებას, რომ დატოვონ პარლამენტი, რადიკალთა პარტიის კიდევ უფრო რადიკალური ფრთა სერიოზულად განიხილავს, თუმცა არსებობს მეორე ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ ჯერ კიდევ ცოტა ხანს ვიყოთ და ამ პრინციპით მუშაობს პარლამენტში და აი ყოფნას ამჯობინებს, როგორც ჩანს. Მალე სააკაშვილის პარტიაში დიდი გარჩევა იქნება და ყველა საკუთარი არჩევანის გაკეთება მოუწევს რადიკალიზმსა და კიდევ უფრო მეტ რადიკალიზმს შორის.